ხან კომუნიკატორს უყურებთ, ეს კი იყო Synoptic Music კომპოზიციით Thinking About Lisa. ჩვენი სტუმარი არის ზურა ჩხარტიშვილი, ამ პროექტის ავტორი და მუსიკოსი. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ძალიან კარგი ტრეკი იყო შთამბეჭდავისთვის. მადლობთ, მადლობთ. კარგი ძილის პირული ჩვენი მაყურებლისთვის. როდის დაიწყო ეს პროექტი? და მარტო ხარ თუ არა ამ პროექტში? მარტო ვარ. დაიწყო 3 წლის წინ დაახლოებით ესეთ პერიოდის დიდადრე. თუმცა მე ვფიქრობ უფრო ადრიდან უფრო დიდი ხანს ემზადებოდი თამაში. მაშინ რა იყო ეს პირველი ეტაპი, რომელმაც გადაწყვეტინათ გზა სინოპტიკი? ეცეთ როგორ იყო, ანუ თავიდან რაღაც გარკვეულ რაღაც პროგრამებიდან შეხების შემდეგ პრინციპში სერიოზული სახე არ ქონდა ამას. რაღაც მეგეუბნები დაახლოებით 15 წლის წინ რაღაც ამ პერიოდს, როცა პროგრამებიც კი არ იყო თვითონ დახვეწილი და რაღაც ათამაშოს ფორმა ქონდა და იქ პრაქტიკულად შეუძლებელი იყო რაიმე იდეის გადმოცემა და ასე შემდეგ. უბრალოდ რაც პროგრამას გააჩნდა რესურსი, მხოლოდ მის საშუალებით შეიძლება და რაღაც გაკეთება. თუმცა მოგვიანებით, ოდნავ მოგვიანებით FL Studio არსებობს ესეთ პროგრამაზე, რასაც ძალიან ბევრი პროდიუსერი იყენებს და მუსიკოსი. ცოტა ამ პროგრამასთან ჩემი დაკავშირების შემდეგ გადავწყვიტე რაღაცნაირად, რომ ჩემი იდეები, ესე ვთქვა, განმეხორციელებინა ამ პროგრამაში. თუმცა ესეთი ფორმით, როგორც დღეს ვქმნი მუსიკას, 3 წლის წინ დაიწყო და მინდა აღვნიშნო ერთი ნორვეგიელი არტისტი, რომელმაც აი ძალიან დიდი გავლენა იქონია პრინციპში იმაზე, რასაც რითიც დაიწყო ეს ყველაფერი. ეს არის Biosphere. და ძალიან როგორც აღმოჩნდა, ბევრი საერთო დავინახე მის მუსიკაში და ჩემს ხედვებთან. აი რა არის ეს ხედვები მაგალითად? მე ცით რაღაცა ის კონკრეტული სიტყვა ან კონკრეტული რაიმე, ესე რომ ვთქვა, თან გამოვყოთ, ესე არ არსებობს. ეს არის რაღაც იმპულსი, რაც შეიძლება დაიჭირო. მე გულისხმობ არა მარტო მუსიკალური თვალსაზრისით, არამედ რაღაც ადამიანური და ის რაღაც ის დუხილავი ხასიათი შეიძლება, კი, რაღაც შინაარსი, რაღაც ადგილები, რომელსაც უბრალოდ წარმოიდგენ მოსმენის დროს. და თანდათან ამ ყველაფრის აღმოჩენამ საკუთარ თავში და ამ ადამიანის მუსიკის გავლენამ გამოიწვია ის, რომ მე მივაგენი და მაპოვნე კონტაქტი. ხო, ქონია კონტაქტი, ჯერჯერობით ახლა. ჩვენ როგორც ნახეთ კლიპში, შენ იყენებ კლავიატურას, ელექტროპიანინოს. მე როგორც ვიცი, შენ კლასიკური განათლება არ გაქვს, ანუ ინსტრუმენტებს არ უკრავ, და მაგრამ ეს იყო რაღაც ექსპერიმენტის სახით შემოიტანე, რატომ ადამიანი ფორტეპიანო, რომ ითვლება, ხო, ინსტრუმენტების მეფე, ბევრს შესაძლებლობებს იძლევა. რატომ ეს საუბარი? ვიცით, მანამდე დიდათ არ მომწონდა, ესე ვთქვათ. ანუ რაღაც განსაკუთრებული დატვირთვა პიანოს გარდა შემთთვის არ ქონდა. გარდა ამისა არც უკრავდი არც ერთ ინსტრუმენტზე საერთოდ. კლავიშაც შევეხე პრინციპში ძალიან ცოტა ხანი არის, რამოდენიმე თვე სულ, რაც პირველად ვთქვათ რაღაც ჩემი იდეების განხორციელება დავისხა კლავიშზე. განათლება არანაირი, მხოლოდ და მხოლოდ ის, რასაც ვთქვათ შეიძლება მესმოდეს და უგზნობდი და მაგაკითხები, პოულერული სიტყვა, ჩაგაკითხები. აი ეხა რას ვადენებთ თავს? ეს არის შედარებით ადრინდელი პროექტი, ხო? ეს არის Beyond the Moon-ის ალბომი გავაკეთე. ზოგადად კოსმოსი, პლანეტები, ასე ვთქვათ, მთვარე განსაკუთრებით, ჩემთვის რაღაც ძალიან ისეთი ახლო თემა არის. თაგონების წყარო. ძალიან კი და რაღაცნაირად მინდოდა თემატიკურად ამეღო, ვთქვათ, ისეთი მხარეები, ისეთ ის მომენტი ამ შემთხვევაში Beyond the Moon გამოხატავდა რა არის ზოგადად სიტყვებად, კი, პირდაპირ თარგმანი თუ გადავთარგმნოთ, ესე არის, მაგრამ ან კონტექსტი და შინაარსი ქონდა ის, რა ხდება მიღმა. ეს შეიძლება ეხებოდეს ადამიანს, შეიძლება ეხებოდეს რაღაც პროცესებს და მოვლენებს. დაუბრუნდები იმ კითხვას ფორტეპიანოს გადაღებაზე. ფორტეპიანოს თემასაც შეხება. რა მინდა კითხო, იცი, აი ძალიან ბევრი მუსიკოსი ყოფილა თუნდაც ფორტეპიანოზე, ხა აღარ წავალს, რომელსაც არ ქონია კლასიკური განათლება, მაგრამ თვითონ განავითარა ხელწერა და აკვეს ისეთი, რომლის წყარობითაც მოიპოვა ორიგინალ პოპულარობა, იმედად ორიგინალური იყო, ხო? შენ შემთხვევაში გიშლის ხელს ეს ხო თუ პირიქით გეხმარება თვით გამოხატვაში, თქვა იმ საბაზისო თეორიული ცოდნის არ ქონა? ისეთ როგორ არის, ზოგჯერ შეიძლება წავაცილებ, თქვა, გარკვეულ, ვერ ვიტყვი რომ გადამწყვეტ, მაგრამ გარკვეულ სირთულეებს ვაწყლებ, რომ თქვა, სოლფეჯიოს არცოდნის გამო პირველ რიგში შეიძლება
ეს იყოს ერთ-ერთი მიზეზი, მაგრამ ძირითადად მე არ ვგრძნობდა, არ განვიცდი, თქვათ იმას, რომ რაღაცა ან შვიწლედი არ მაქვს დამთავრებული ან კონსერვატორია, ეს რაიმეში მიშლილეს ხო? პირიქით მე ფიქრობ, რაღაცნაირად უფრო მეტი სათავისუფლოს მაძლევს, იქიდან გამომდინარე, რომ კანონებში არ ფიქრობ წინასწარ რომელი ნოტი რომელთან უნდა ავიღო, ან რაღაც წინასწარ განსაზღვრულ ჩარშოებზე არ ფიქრობ, შესაბამისად, როცა ამაზე არ ფიქრობ, ალბათ მე ფიქრობ ნებისმიერ სფეროში, მარტო მუსიკაში არა, უფრო მეტი საინტერესო რაღაც ეკეთებს შეიძლება. ხო რა, თქვენს Facebook გვერდზე წავიკითხე, რომ ფილმების საუნდტრეკები ზაც მუშაობს თუ ამ ეტაპზე, ეს გაინტერესებს. ეს უბრალოდ მაინტერესებს, ხო, უბრალოდ ჯერჯერობით არ მომეცა ამის საშუალება, თუმცა ხა ძალიან უსაზღვრო დიდი სურვილი მაქვს, რომ ვიმუშაო ფილმის საუნდტრეკებზე, იმიტომ რომ ყოველთვის მუსიკის წერის დროს გამორიცხული არის, რომ რაღაც ყოველთვის არის რაღაც კადრი, ყოველთვის არის რაღაცა მიდის ყოველთვის და მინდა რომ რაღაცნაირად დავაკავშირო ეს ყველაფერი. უკავ წარმოდგენილი თუნდაც თანამოაზრე ქართველი რეჟისორი ვინმე ვის ფილმზეც იმუშავებდით სიამოვნებით იქნებ. ეს კავშირები მოიწევნოს. მაგრამ გითხრათ, იმიტომ რომ მე ძალიან ცოტა ქართული ფილმი ვიცი, ისეთი რომელიც მე ვიმუშავებდი მაგალითად დიდი სიამოვნებით რაღაც ისეთ მისტიურ ფილმებზე, მისტიურ დრამაზე და აი მსგავსი ჟანრი უფრო საინტერესო არის ჩემთვის. შეიძლება ბანალური კითხვა, მაგრამ ბევრ მუსიკოსს თქვა აღზიანებს ამას როგორ ეკითხებიან, აი რა ჟანრია შენი მუსიკა? აქცევ თუ არა საერთოდ ჩარჩოში და არ ხმობ თუ არა რამის? საინტერესო შეკითხვა, მადლობთ ამ შეკითხვაზე, იმიტომ რომ მინდა ხოლმე ყოველთვის განვარტო და ველაპარაკო ამაზე. პირველ რიგში მას ვიტყვი, რომ არა. არა ნიშნავს, ანუ არ ვცდილობ არანაირი ფორმით რაიმე სახელი მოუძებნო, ან ფორმა მოუძებნო, ან რაღაცნაირად შევკრა თუ დავხვეწო თუ გამოვძერწო თუ ჩამოვაყალიბო, არ მინდა კატეგორიულად ამის გაკეთება, იქიდან გამომდინარე, რომ ასე მგონია, რომ ანუ იმ პირველ ყოფილ სახეს დაკარგავს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ის პირველი ემოცია რაც ამოვიდა, რამაც განაპირობა ზოგადად ამ ყველაფერს დაწყება, მე ვფიქრობ, აი დასაწყისს არ უნდა შეეხო არასდროს, შესაბამისად არც მე არ ვეხები იმ დასაწყისს და იმ აღმოჩენას, რაც არის ჩემში. ჟანრობრივად უფრო იმპროვიზაციული ბუნებაა, ბუნებისა. ჟანრობრივად უფრო შეიძლება მეტწილად დავაკავშიროთ ემბიენტს. თუმცა ხა ემბიენტში ძალიან ბევრი ნაირსახეობები თუ შეიძლება ესე ვთქვას. არის ძალიან, ანუ სხვადასხვა ხასიათის ემბიენტს შეხვდებით, თუმცა მეტწილად რა უთხრეს თუ იცით ის ამბავით რეკეს, რომ აი როგორი არის თქვენი მუსიკა? სანამ ტრიპ-ჰოპი ტერმინი შემოვიდა და ტრიკი მუსიკა არის, ამიტომ დავირქვი ტრიკიო, რომ ჩემი სახელი განსაზღვრავს ამ მუსიკას და არავითარ ჟანრში არ ჩდება, მიხვდეთ იმას, რომ ბევრი სხვა და დავამატებდი კიდევ space კოსმოსური ჟღერადობები ძალიან. კარტონს მენელს რამდენად დაინტერესებს ეს მუსიკა, სადაც თქვენი ქსენები და მართალ კონცერტებს თქვა საქართველოს რასიქცეებში უკრავ? იცით როგორ არის, ამ 3 წლის მანძილზე, ანუ პირველი 2 წელი დაახლოებით ესე, არ მიფიქრია, რომ ეს ადმე აი რაღაც გავაკეთებ ინვესტორთან მივალ შეთავაზებ ასე შემდეგ, იმიტომ რომ არ ვიცი რამდენად იცით, მაგრამ პირველი პერიოდი საერთოდ არ ჩანდი, ანუ რეალურად არავინ არ იცოდა ვინ ვიყავი და არც რაიმე ინფორმაციას ამ შესახებ არ ვორცელებდი, იქიდან გამომდინარე, რომ იმდენად მონუსხული ვიყავი საკუთარ თავში, რაც ხდებოდა იმ ყველაფრით, რომ რაღაც ისეთი ვიპოვე, რაც ცხოვრებაში შეხება არ მქონია რეალურად, მუსიკას არ გულისხმობ. ანუ ეს მხარე იყო რაღაც სამყარო, რომელიც არამატერიალური, საერთოდ სხვა რაღაცა იყო და ძალიან მინდოდა მაქსიმალურად ყველა დრო, ყველა რესურსი ჩემი გონების დამეთმო ამ ყველაფრისთვის, რომ მეპოვნა და მიმხვდარიყავი რეალურად რასთან მაქვს შეხება. გამომდინარე აქედან, არავისთან არ მოდიოდი, არაფერს არ უნებოდი, რომ აი მე აქ მოვალ, აქ დაუკრავ და ასე შემდეგ. თუმცა აი ბოლო ერთი წელიც არ არის, ბოლო რამ და ალბათ ნახევარი წელი დაახლოებით, რაც გადავწყვიტე უფრო თქვათ ესე გამომეტანა ის, რასაც ვაკეთებ და გამიჩნდა იმის ინტერესი, რომ ლაივ აქტები ჩამეტარებინა და ხალხს მოესმინა იმისთვის, რასაც ვაკეთებ. ამ ეტაპზე ტუშებერიძის ლაივ ტვაილაითის ჩანაწერი არსებობს, სადაც დავაკეთე. არა, ანუ Live Twilight არის ტუცებერძის გადაცემა, ესე ვთქვათ, სადაც მუსიკოსები მიდიან და ატარებს ეს გადაცემა. დიახ, live ღონისძიებებს ატარებენ. მანდ მქონდა ჩანაწერი და ნუ თქვენთან. მეტი ჯერჯერობით
ჯერჯერობით არსებობს. თუმცა არის დარწმუნებული ინტერესი ამ მუსიკის მიმართ, ნილს ფრამი იყო ჩამოსული ჩვენთან და მახსოვს ძალიან აღფრთოვანებული იყო ქართველი მსმენელი. გაიცანით ასეთი საინტერესო არტისტი. შემდეგი ტრეკის შესახებ მინდა გითხოთ, რომელიც ახლა მაყურებელს უნდა მოასმენინოთ. კი, ამთი ვასრულებთ ინტერვიუს Untitled 2. რაზე არის ეს ტრეკი, თუმნებავთ ორი სიტყვით წარუდგინოთ მაყურებელს. თუ არის აქაც Elsewhere here. არ ვიცი ამ წელს რამდენად მოესწრება, მაგრამ ალბათ მომავალ წელსთვის სცენარისტვის ცნობილი გახდება. მაყურებელს ხვდება რომ საფეხურის შვილზე ელაპარაკი ქართველი ქალი შემსრულებელი. დიდი მადლობა. ჩვენ სტუმარი იყო სინოპტიკი, ესე მოგეხსენიოთ, ზურა ჩხარტიშვილი და ჩვენ მომთანავთ მისივე კომპოზიციით ამ გადაცემას. სათაურო 2. ხვალ